მოგესალმებით. დღევანდელი ჩემი ბრიფინგი პირველ რიგში ემსახურება შეფასებას, პირველად შეფასებას გუშინდელი სამწუხარო მოვლენების, რაც ჩვენ ვიხილეთ და ამავე დროს დღევანდელი აქციის წინ მოწოდებას და გაფრთხილებას პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროსი, რომ არ გაიმეოროს ის, რაც ჩვენ ვიხილეთ გუშინ არ ჩაერიოს ჩვენი მოქალაქეების გამოხატვის თავისუფლებაში, არ მოახდინოს მათზე ძალადობა და მეორე მხრივ ასევე მინდა მოუწოდო დღევანდელი შეკრების მონაწილეებს, რომ დაიცვან შეკრების ფარგლები, მისი მშვიდობიანი ფორმა და ეს რომ არ გადაიზარდოს დამატებით ესკალაციაში. რაც შეეხება შეფასებას, ამ დროისთვის სახალხო დამცველის აპარატის მონიტორინგის ფარგლებში საჯაროდ ხელმისაწვდომი ვიდეო ჩანაწერების გაცნობისა და დაკავებულებთან გასაუბრების შედეგად სურს საზოგადოებას წარუდგინო ჩვენი პირველადი შეფასება. ადმინისტრაციული შენობის შესასრულების განთავისუფლება შესაძლოა იყოს ლეგიტიმური მოთხოვნა, თუმცა მთავარია განთავისუფლებისას გამოყენებული ძალა იყოს აუცილებელი და პროპორციული, რაც ჩვენ დაკვირვებით ცალკეულ შემთხვევებში ნამდვილად არ იყო სახეზე. მოგვიანებით დაახლოებით 40 წუთის შემდეგ სამართალდამცველებმა გამოიყენეს სპეციალური საშუალებები, წოდებული წიწაკის სპრეი, მათ შორის დამიზნებით, ასევე ზოგადად აქციის მონაწილეების მიმართ წიწაკის სპრეის გამოყენება აქციის მიმდინარეობისას რამდენჯერმე მოხდა, რასაც ზოგჯერ თან ახლდა ტერიტორიის განთავისუფლება. არცერთ შემთხვევაში არ არსებობდა მისი გამოყენების საფუძვლები. ასევე გავრცელებული ინფორმაციით გინდება, რომ არ მომხდარა სპეციალური საშუალების გამოყენების თავაზე აქციის მონაწილეების წინასწარი გაფრთხილება. 22 საათსა და 22 წუთიდან სამართალდამცველის მხრიდან გაფრთხილების გარეშე ადგილი ჰქონდა ცრემსადენი გაზის დიდი ოდენობით გამოყენებას, ხოლო რამდენიმე წუთის შემდეგ გაკეთებული გაფრთხილების განცხადებას რამდენიმე წამში მოხვა წყლის ჭავლის გაშვება. სახალხოდამცველ კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავს, რომ გაფრთხილების გაჟღერების დროისთვის და შემდგომაც აქციას ჰქონდა მშვიდობიანი ხასიათი და არ არსებობდა მისი შეწყვეტის შესაბამისად მისი დაშლისკენ მოწოდებისა და მშვიდობიანი მომიტინგეების შეკრების თავისუფლებაში ჩარევის საფუძველი. თქვენიც ასევე რომ სასტიკად გაუსწორდნენ ფიზიკურად დებუტატ ლევან ხაბეიშვილს, რომელიც მისი განმარტებით სამართალდამცველებმა სცემეს. გარდა ამისა, წიწაკის სპრეის გამოყენების შედეგად მშვიდობიან დაშავდნენ გამოცემა პუბლიკის ჟურნალისტი და ხელი შეეშალა კომპანია პირველის გადამღები ჯგუფის საქმიანობას. 30 აპრილის ღამეს და 1 მაისის მთელი დღის განმავლობაში მოვინახულეთ 49 პირი. აქედან ადმინისტრაციული წესით დაკავებული იყო 47. რწმუნებულები იმყოფებოდნენ თბილისის, ზუგდიდის, თელავის, დუშეთის, მცხეთის, გორის, ხაშურის დროებითი მოთავსების იზოლატორებში. 31 პირი მიუთითებდა პოლიციის სპეცრაზის მხრიდან არასათანადო მოპყრობაზე, არაპროპორციული ძალის გამოყენებაზე. უმრავლესობას აღენიშნებოდა დაზიანებები. 31-დან 19 ითხოვდა რეაგირებას, რის შესახებაც სახალხო დამცველის აპარატის მიერ დაუყოვნებლივ ეცნობა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს. დაკავებულებთან ვიზიტები ამ წუთშიც მიმდინარეობს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ მოუწოდებ შინაგან საქმეთა სამინისტროს უსაფრთხოდ არ ჩაერიოს მოქალაქეთა შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლებაში. აღარ დაუშვა სამართალდამცველთა მხრიდან მშვიდობიანი მომიტინგეთა მიმართ ფიზიკური ანგარიშწორებისა და ძალადობის ფაქტები. ასევე მოუწოდებ სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს გაატაროს ყველა კანონისმიერი ეფექტიანი ღონისძიება. 30 მაისს და 1 აპრილს სამართალდამცველ პირების მხრიდან აქციის მონაწილეებისა და მედიის წარმომადგენლების მიმართ ჩადენილი დანაშაულის ნიშნების მქონე თითოეული ფაქტის გამოძიების, დანაშაულებრივი ქმედების ჩადენის პირთა იდენტიფიცირებისა და მათ მიმართ კანონიერი ღონისძიების გატარების მიზნით. ეს არის ძალიან მოკლე პირველადი შეფასება იმ საჯაროდ გავრცელებულ ინფორმაციაზე, რაც ჩვენ ვიხილეთ გუშინ რუსთაველის გამზირზე.